მის ცვენა საკმაოდ გავრცელებული პრობლემაა, როგორც მამაკაცებში, ასევე ქალებში. არსებობს მკურნალობის მეთოდებიც, რომლებიც ხშირად შედეგს ვერ იძლევა ხოლმე. Როგორ შეიძლება თმის წარბების და წამწამების ამოყვანა ქირურგიული ჩარევების გარეშე? Ექიმი ინგა ნიჟარაძე, ჩვენი სტუმარი მოგვეყვება. Ძალიან საინტერესოა, პირადად ვარ დაინტერესებული, ასე რომ გადავინაცვლოთ ჩვენს. Cargi argadabrile. Mogesabe Kalatono Inga Rogor Zandevit. Argat kve Rogor Zandevit. Ძალიან მიხარია თქვენი სტუმრობა, ისევე როგორც ძალიან ბევრ ადამიანს, რომელიც ახლა ეკრანებთან არის მიჯაჭვული და თავის ოდნავ შემეცხრილ თავს იქავებს, ესე იგი ნერვულობისგან იქნება რაღაც. Კარგი, ძალიან გაგიკვირდა სხვათაშორის ის, რომ მე ძალიან მაინტერესებს, მაგრამ ასეთია თმას დაუმორჩილებ, მიუხედავად იმისა, რომ აი აქ ძალიან ბევრი თოქსაკ შეიძლება რაღაცა დამაკლდეს. შეიძლება უცებ წამწამი ამოხდეს, რაღაც მოხდეს, სულ ხდება ხოლმე აქ ჩარევები, ეგრეთ კი არ არის. გვიშველეთ ხალბატონო ინგა, ჯერ სამუგეშო გვითხარით რამე. მოგესალმებით. ძალ საქართველოს მიესალმები. მეგობრებს ვენ თავი ძალიან ლამაზი ბრძანდება. მოსიმატო. ეს განწყობას ამაღლებს თილიდანვე. ბატონო. რა შეეხება თმას, ძალიან მარტივია. Ну, მარტივი, მარტივად არ მივაგენი, მაგრამ რომ მივაგენი, მე უკვე მარტივი იქნება. აღმოჩნდა რომ მარტივი იყო. ხო. მე 2013 წელს შევამჩნიე საკუთარ თავზე. Ro ai shuagar srasats chven vezakhit titi eteoda anu tsaltsalke iko tmevi amas khelad ver amishnet mere ertiana dagmochteba ei amis mere davitsqe dzieba davitsqe ar veguebodi am natsils ar momeçona ar momtons utmo adamianebi kibat და სადღაც ერთ სამ წელიწადში მივაგენი, ანუ ყველაფერს ჩემი წამლებისგან კომბინაციებს ვწვლიდი, რაღაცებს ვაკეთებდი, რომ მე რაღაცა მომწა შედეგი და იმ სამი წელი იმას მოუნდით და მედგინა რომელმა მომწა შედეგი, ანუ უი ეს შედეგი მომწა, მაგრამ იმდენი რაღაცა ვიხმარე, რომ არ ვიცოდი რომლისგან იყო. რომელიც უფრო და მაინტერესებს ცით როგორ ხდება ამ წამლების შექმნა, ეს ბალახეული წამლებია? ეს ყველაფერი არის ქეთერზეთებიდან. ა გასაგებია. აბსოლუტად ყველაფერი ბუნებრივია. ჩემი მედალპია ზუსტად ამითია ცნობილი, რომ მხოლოდ ბუნებრივი საქართველოში მოპოვებული მცენარეებისგან. იმიტომ უსმენ ხას საქართველოში, რომ მთელ მსოფლიოში ბევრი მცენარეებია ცნობილი, მაგრამ მე ვიყენებ მხოლოდ საქართველოში არსებულ მცენარეებს. და ქალბატონო ინგა, სხვადასხვა მიზეზები არსებობს ხოლმე, ბუდობრივი ცვენა იქ. მიზეზები არის უამრავი. ერთი რამე უნდა გითხრათ, მე მიზეს ვერ ვარჩენ, ვერ მკურნალობ. გასაგებია. სამწუხაროდ. ან არც ვეკითხები უკვე ადამიანს, რომელსაც თმა არ აქვს, რატო არ გაქვს თმა? იმიტომ რომ მე ვერ აღმოფხვრი ამ მიზეს, მაგრამ მე შემიძლია უკვე ამ მიზეზმა რომ დააზიანა და დაცივდა ადამიანმა, ამ შედეგის აღმოფხვრა შემიძლია, რადგან ანუ იმუბნის მკურნალობა კონკრეტულად არა, მთელ თავზე ერთდროულად ხდება, რატო აგიხსნით? მე თმას ვერ გავზრდი თუ წვრილი სიზარღვების გააქტიურება არ მოვახდინე, ამ მთელი ქსელი, ესე რომ ვთქვა, მთელ თავზე. იქ თმა რო ცვივა, ну, მიზეზი მილიონაირია, იმიტომ არ ამ საკის არ უმარ არ უმალდები, არც რამე ანალიზებს არ ვითხოვ, ვიზუალური საკმარისია. თვითონ ჩემი წამალი როგორ მოქმედებს? შორს არ არის ჩემი სამკურნალო წამლებისგან, სიზარღვების კვებას, წვრილი სიზარღვების კვებას აღადგენს. ანუ ბოლქვი, რომელმაც დაკარგა თმა, იმას აქვს თავისი არტერია, წარმოიდგინეთ. და ის აი გამოეთიშება იმ ნაწილს და მკვდარი არ არის, მუმიფიცირებულია ბოლქვი თმის. ძინავს, მაგრამ სისხლი იმდენი არ მიეწოდება, რომ თქვენ თმა დაიბადოს და გაიზარდოს. ჩემ შემთხვევაში ხდება ზუსტად ამის გააქტიურება. ეს მიძინებული ბოლქვი იღვიძებს და 2 დღეში 2 სანტიმეტრიან თმას იძლევა ხელად, იმიტომ რომ 2 დღეში? 2 დღეში. რატო? ეს ისედაც იყო და ანუ პოტენციალი ბევრი ხონდა და მიძინებული იყო და ერთად ისვრის მერე ყველაფერს. ანუ თმის ცვენა ძალიან მარტივია, სამი პროცედურა საკმარისია, ანუ სამი კვირა. როცა ცვივა ადამიანს თმა, მაგრამ გახშირება ცოტა რთულია. გახშირებას უკვე 8 თვე უნდა. ყველაზე რთული პაციენტი, აი როგორი ყოლიათ.
Magaltat Pantomasi. Magaltat Pantomasi. Ramodenime mikobari romolmats aes ubrolot gaiqvitsa da arts tsamtsami arts tsarbiars. A ertianat da. Ki bato. Oi, es albat khovatsa. Kho visaubret amaze mizezebze azri ara ak anu arts chadziebas da am sakitkhshi arts imdeni ganvitareba makro titon analizebit amaze. Ramodenime amaze mushaobt. Iseti lamazi periak, ochru da varkvit, amal simitero perit ochru, a de... Ai me visat sa vasam o vas martla ochru i cineva imat. Mec minda es. Kven rat kinda, amdeni maga, kven es rat kinda. Pogod, arbs halki iputav zali, da sen za tukcu var. Ara, e hlau pe tendencia gazda zi, eis adre iko da putuva cavri. Arbe bidan gada nergua še ili ba? Gada nergua če mi sakit kiara, es kve sva. Ihubre, če mu kargo da, ert... Švenier, dres. Švenier, ar, onam dulat, švenier, magram, zali en cudiga Pacientebi, ma batiet, ta interesebuli iknebian, imkitvit, aru garantiebi, qvela itkhos, anu mero miwidebi imkurnalo da shedegi ari qos, ra gamodis tsulavi imkurnali, am shemtkhovashi rogori vikhtebi. Am shemtkhovashi rakhteba. Ai magaltad ar ari auchlebeli chemtan mosla, fotoebs chamiqrian sots romelme Excelshi. Ai magaltad meshe momkhedet khatan vizualuri. Tken magaltad 8 tveshi gagikhshirdebat tma. Ano tken variant. Da 9 tveshi sheideba khuchuche zavalebia. Opond ert rames minda gausva khazi. Tken vnakhot ra tu magikhteba k tma. Da fixirut. Ukhteba, ukhteba. Ukhteba nabilat. Ერთი ამ მინდა ვთქვა, მე რო ვახსენებ 8 თვის სამკურნალო კურსი, შემდგომში, ანუ კურსი როგორ ხდება? Პირველი 2 თვე კვირაში ერთხელ 2 დღით ისმევს ადამიანის წამას, სუნი არ აქვს, ნახეთ, ფერი, არაფერი არ აქვს. Აი, შეგრძნება არის ვითომ დასაბანი თავი, ანუ კომფორტულია გარეთ სამსახურს სასიარულოდ ყველგან საცერო. იგი აბსოლუტურად ხო, ანუ ხო არის სუნიანი წამლები. ხო არ გაბრაზდება თავზე რაგისვიაო რაღაც. Არა, აი თქვენ აი როგორც ახლა არ ეტყობა. Აი როგორც თქვენ გაქვთ ახლა ვითომ ახალი დაბანილი, ვითომ რამე გისვიათ მასე. Ანუ არ არის დისკომფორტული. ჩვეულებრივად შეუძლიათ იარონ სამსახურში გარეთ. Შესამჩნევი არ არის. Ხო, გასაგებია. Და ეს ისმევა ძირში, რა თქმა უნდა. Მარტო ძირებში. Ეს არის 5 წასმა, ეს ერთი თვის სამყოფია, ანუ ეს ძალიან ცოტა ისმევა. Და ანუ დაუშვა ბოლომდე. Და დე ადგილზე. Და დე ადგილზე. აჰა. მაგაზე მე ვისაუბროთ. Ანუ მე რისი ახსნა მინდა. 2 თვის განმავლობაში, ანუ 10 კვირა, კვირაში ერთხელ ადამიანს შაბათკვირა შეუძლია არჩიოს მნიშვნელობა არ აქვს. მნიშვნელოვანია 2 ღამე ესვას და 1 დღე. Rato ღამე? Ღამე უფრო რომ შვიდადარი ორგანიზმი უფრო კარგად მოქმედებს ეს. Და მე აუცილებლად უნდა დაიბარონ კარგად, იმიტომ რომ ბევრი არის რომ აი წავისვი და ბარემ მესვას 1 კვირა. ეს უარყოფითი შედეგს იძლევა. Ანუ სპეციალური საშუალებით უნდა ჩამოიბარო. Არა, არა, ჩვეულებრივად რითაც ბანაობს და თავი უნდა დაიბარონ. მე 2 თვის შემდეგ უკვე 6 თვის განმავლობაში თვეში ორჯერ ისმევთ. Ანუ აი მე იმდენად იშვიათია რომ უკვე დიდად ვერ გრძნობთ ამის დისკომფორტს. Შემდეგ მე რახან ვახსენე რომ მე მიზეს ვერ მკურნალობ, ანუ
თქვენ ორგანიზმში რის გამო ხდებოდა ეს, მე ამ საკითხს ვერ ვმკურნალობ. Მამაკაცებისთვის მიზანშეწონილია სამ თვეში ერთხელ ერთი ნიღაბი გაიკეთოს, რომ ისევ ის არ განმეორდეს, გარანტიებს რაც ეხება, ზუსტად მაგას პასუხობთ ახლა მე თქვენ. ქალბატონებს, ვინც თმას იღებავს, ნუ ვურჩევ თვეში ერთხელ, მაგრამ უკვე ჩემ მომხმარებელს მე აღარ მეკითხებიან, როცა უნდა თვითონ მიაგნებენ, უნდა თვითონ ხდებიან, როდის წაისვენ, როდის არა, მაგრამ ანუ ზუსტად ამიტო ნაწილი რო აი გაიკეთა ჩემთან ეს 8-თვიანი კურსი და ორი წელიწადი ნამდვილად არაფერი არ მოსდის, მაგრამ მე შესაძლოა ისევის მიზეზი ხო არ შედარგაქ რა რის გამოც დაცვივდა თმა. აი ეს ერთი ნიღაბი, ნუ უვლის უკვე ადამიანი თავს, სრულებით საკმარისია, ეს არის საგარანტიო ნიშა. კი ბატონო, ქალბატონო, იგი ერთი შეკითხვა, ანუ ჩემი ახლობელი არის გოგონა, ახალგაზრდა გოგო, რომელსაც ისედაც აქვს ძალიან მეჩხერი თმა. თმის ცვენის პრობლემა არ აქვს, უბრალოდ მეჩხერი. თვითონ ბუნებრივად არის. მეჩხერი? აი მეჩხერი რა, რაჩენ არა გაქვს. შენ ხო გაქვს შირი, ბუჩქოვანი თმა. არის მეჩხერი ალბათ. კი ბატონო. თითქოს აი რაღაცა თვითონ თმაც ისეთია, ხო? ხელი. აი იქ უკეთესი შედეგია სხვათაშორის, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, როცა წვრილი თმა, ჩემ მკურნალობა თმის ღირსაც ასქელებს. ესეც იძლევა ვიზუალურად გახშირების ეფექტს. ჩვენ რა გვინდა ვიზუალურის მიღწევა, ხო? შემოგხედეთ. ჩაქტვალო. კი ბატონო. ანუ თმის ღერის გასქელება, აი ესე წვრილ თმაზე უფრო კარგი შედეგია, იმიტომ რომ იმას თელი ცხოვრება წვრილი თმა ქონდა. ამ შემთხვევაში თმას ხელდება და უკვე ესეც კი იძლევა ვიზუალურად გახშირებას. და არის შანსი დავუშვათ ამ ის იმეჩხრეც რომ შეივსოს და ახალი. შე ამისთვის ნახვა მჭირდება. ხო, არა, რა თქმა უნდა, ზოგადად თქვენ ბრაკ გაჭირდება. ხო, ზუსტად იმიტომ რომ ადამიანები არ გულნატკენი არ დარჩენ რომ აი ვიმკურნალი და არ გაიზარდა, ვაკეთებ ესეთ ფოტოებით კონსულტაციას. ჩემი გამოცდილებით აბსოლუტურად როცა არ არის თმა თავზე, იქ მე არც ვკიდებ ხელს. ანუ რასაკეთებს, იცით, სიმელოტის წრე ვიწროვდება, მაგრამ აქ მაინც მელოტი რჩება, ანუ ვიზუალურად ეს ადამიანი მაინც მელოტი რჩება. ამიტომ ამანაც აი თქვენნაირი პაციენტი ჩემთვის სასურველია. ოი, რა კარგია. სასურველი უნდა იყოს ადამიანი ყველაფერში და პაციენტადაც კი. აჰა, რა თქმა უნდა. არასასურველ პაციენტებს მე არ ვიყვან. კი ბატონო, და რა თქმა უნდა, თავიდანვე ინგრედიენტების მოძიება თქვენ თქვით, რომ ეს ქართული პროდუქტი თავიდან ბოლომდე და ამას ამ ხსნარებს, ამ ზეთებს თქვენ თვითონ აკეთებთ, თქვენ ამზადებთ ყველაფერს? ა ვაგროვებია სხვას ეხეს, ცოტა ძალიან რთული მოსაგროვებელია, იქ ალპურ ზონებში მყავს ადამიანები. ადამიანები, რომელსაც როცა სეზონი მოდის, მე ახლა აღარ ვადგივარ თავზე, ადრე ვადექი. ახლა უკვე იციან. მე წინასწარ ვურეკავ, რომ აი ხვალ ახალივე უნდა მოხდეს ჩემს ხელში, თუნდაც აი წარმოიდგინეთ ყვავილის მარტო ფოთოლი კი არა, ლიპისტოჩკი, აი ხო, ისეთ რომ ფურცლები რა. მარტო ფურცლები, აი წარმოიდგინეთ რამდენი უნდა მოგროვდეს, რომ მე რაღაცა ეს მივიღო. ანუ დიდი რაოდენობა და იქიდან ძალიან ცოტა იღებს. ძვირია თქვენთან მკურნალობა? Ну, თუ გავითვალისწინებთ ჩვენს გადანერგვის ფასებს, მე მგონი ჩვენთან უფრო იაფია. კი ბატონო. ანუ რაც თავარი, ანუ ძალიან საინტერესოა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდება. იმედია. ტკივნეული საკითხია ბევრი. ეს ეს ჩემთვის უფრო კომფორტულია, ვიდრე ჩემი მრთული მკურნალობები და რა თქმა უნდა, ამით მოზიდვა პაციენტების. ეს მარტო თქვენთან შეიძლება შეძენა, ხო? ო, ამას ქსელში მე არ იმაშობი, მხოლოდ ჩემთან. გაგზავნა ხდება, პრობლემა არ არის, თქვა რეგიონებიდან არიან, სხვა ქვეყნიდან არიან, ევროპაში უფრო არის. ხო, თქვენ უნდა დაგიკავშირდნენ, აუცილებლად. მე უნდა გავიარო ეს კონსულტაცია, ხო, ელემენტარულად უნდა კონსულტაცია გავიარო, იმიტომ რახან პირადად მე, იმიტომ მე დარწმუნებული ვარ, თქვენ ძალიან ბევრი ადამიანი მოგაკითხავთ, იმიტომ რომ შორს აგვიყვანს ეს თემა, ვერ ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, თუმცაღა აი ეს სიმელოტე, რასაც ქვია, ძალიან აქტუალური გახდა. სიკაჩლე. აი თავი მოიკაჩლაო, ხო გაგიგიათ, აი. ეხლა მე და თავი მოვიკაჩლო. ძალიან აქტუალური.